რო წამოგდგინოთ ვინ თავი, რა ქვიათ? სოფია. სოფია, რამდენი წლის ხარ სო? 6-ის. 6 წლის ხარ. სოფია, თავის ხოლ დროს რას აკეთებ? რის იკეთება გიყვარს ყველაზე მეტად? ტორტის კეთება გიყვარს. კიდევ რითერთობი? რისი თამაში გიყვარს? გუმიკებითა წობა მიყვარს. ძალიან კარგი. რას ეთყოდი დედიკოს ან მამიკოს? ხო გიყვარს? ორივეს? ორივე ძალიან გიყვარს? ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებ სოფი. მადლობა. ზღაპრული სამყარო ცისფერიცა, დაიაიებით მორთული გზა.